კულაბირმზე ეტყვის ვაზირსა, მე სიტყვა შევამცირეო. წესი ჰკადრ მეფესა, შევინვიდოდეს ვირეო. მიაჯე ამოდ გაშვება და თავი გაიგმირეო. 100,000 წითელი შენ ქთამად შეიწირეო. ვაზირმან უთხრა სიცილით, ქთამი შენ ქონდეს შენია, შენ განკმა ჩემად წყალობად, რომ ეგზა გაგიჩენია. მაგას რა ვკადრებ მეფესა, რაცა თქვენ გამსმენია. ვიცი უცილო დამავსებს, შოვება არ საწკენია. თავმან მისმან მუნვე მომკლავს, ვეჭვცა მიცა არ თამარო, შენი ოქრო შენვე დაგრჩეს, მე გლახმიცა მე სამაროს. მომკალ კაცსა სიცოცხლისა, სწორად რაცა მოეხმაროს. არ ითქმის და ვერც ავითვლი, რა გინდა ვინ მისაგმაროს. არ წავა თავსა წინა, სიცოცხლე გლახვით გათნიო. ამიგლებს და ანუ მომკლავს, ეგ სიტყვა ვითას თქვიო. რა დარმუნვე გაიგონე, რა ხარშვა გიაგეთიო. სჯობს სიკვდილი აკლებასა, ამას თავსა აწვევს დიო. თუ მეფეცა გაგიშვებდეს, თვით ლაშქარნი რად მოღორდნენ, რად გაგიშვან, რად დაღონდნენ, ანუ მზესა რად მოშორდნენ. შენ წახვიდე მტერნი ჩვენნი, დაგუთამამდენ გაგვისტორდნენ, ეგ ასრე არ იქმნების, ვითაც შითნი არ გაქორდნენ.